მოგესალმებით, წარმოგიდგენთ ალოე ვერა სკინკი არის 4 ეტაპს. მოგახსენებათ, ალოე ვერა არის ვიტამინების და მინერალების საბადო. იგი შეიცავს A, B, C და E ვიტამინს, ასევე მინერალებს, როგორიც არის თუთია, სენელი და სპილენძი. პირველი ეტაპი გახლავთ სახის გამწმენდი ქაფი. ნაზი, მაგრამ ეფექტური. მდიდარია დამეტენიანებელი ინგრედიენტებით. აშორებს მაკიაჟს და ჭუჭყს ტოვებს თქვენს კანს, გამოცოცხლებულს და დამშვიდებულს. ძალიან ეფექტურია. ერთი დაჭერა ყოფნის მთელ სახეს. იდეალურია ყოველდღიური გამოყენებისთვის. მეორე ეტაპი კი გახლავთ სახის ნიღაბი. კანს ხდის რბილს და ელასტიურს. ნიღაბი შეიცავს ალოეს, ჰიალურონის მჟავას და გლიცერინს, რომელიც განაპირობებს დატენიანებას და შენელებულ დაბერების პროცესს. ასევე შეიცავს მოცვის და შავი მოცხრის ექსტრაქტებს, რომელიც გამკრუბების და ელასტიურობის ეფექტს ქმნის ავოკადოს ზეთითა და შის კარაქით. ასევე კვებავს და აძლიერებს თქვენს კანს მისი ჰიდროლიპიდური ფენით. ნიღაბი უნდა გაიჩეროთ 15-20 წუთის განმავლობაში. ვიდეოში ნაჩვენებია, როგორ უნდა გაისუფთავოთ კანი. მესამე ეტაპი კი გახლავთ სახის ტონერი. ტონერი აღადგენს კანის წორ ბალანს და აწვდის საკმარის დატენიანების დოზას. ტონერი არ შეიცავს ალკოჰოლს. მეოთხე ეტაპი კი გახლავთ სახის კრემგელი. იგი მალე შეიწოვება, ინტენსიურად ატენიანებს, კვებავს და ამშვიდებს კანს. უზრუნველყოფს ხავერდოვან სირბილეს და ჯანსაღ შეხედულებას. საოცრად მსუბუქი ფორმულა. იდეალურია მაკიაჟის ქვეშ ტარებისთვის.